შავ წერტილებს კიდე ბძვით უნივერსალური მეთოდით, რომელსაც აი ეს ქვია და იგივეს აკეთებთ მერე კოსმეტოლოგთან კაბინეტში წმენდის დროს. თქვენ ებძვით შედეგს და არა მიზეზს. და მიზეზი არის ის, რომ თქვენ გაქვთ საკმაოდ მომატებული და ჭარბი ცხიმის გამოყოფა, რომელიც სამწუხაროდ ფორიდან რომელიდანაც უნდა თავისუფლად გადმოვიდეს, ვერ გადმოდის, რადგანაც არის ბევრი და არის სქელი. რა უნდა გავაკეთოთ? გავათხელოთ ეს ცხიმი. ამისთვის ჩვენ სულ ყოველთვის ვიყენებთ საუკეთესო საშუალებას, რომელსაც ქვია სალიცილის მჟავა, რომელიც ყველაზე კარგად მოქმედებს ცხიმის გათხელებაზე, ასევე ბაქტერიების ალაგებაზე. ამიტომაც, ჩემო კარგებო, შეგიძლიათ გამოიყენოთ შრატები სალიცილის ჟავის 2%-იანი შემადგენლობით, ძირითადად ყველა საშუალება არის ხოლმე ასეთი პროცენტულობით, ან სალიცილის ექსფოლიანტები ასევე 2%-იანი, რომელიც ასევე შეგიძლიათ შეიძინოთ მაღაზიებში. აბა, ჩემო კარგებო, როგორც ყოველთვის, საუკეთესო არჩევანს გისურვებთ.